თქვენი აზრით მოიმატა თუ არა პენსია? პენსიონერი არ ვარ შვილო და არც მაინტერესებს ეგრევე მოიმატა თუ არა. მოიმატა თუ არა პენსია? პენსიამ არ მოიმატა არაფერი, რა მოიმატა პენსიამ არა. ანუ 10 ლარი მოიმატა. მეტი არა. დოლარის კურსთან მიმართებაში? გაჭირვებული ხალხი ვართ ყველა. დოლარი ძალიან აიწია, გენაცვალე. ძალიან გვიჭირს ხალხს. მთავრობამ ხო შეიძლება რომ გააკეთოს რაიმე რა. გაჭირვებულები ვართ და მარტო ხელა დედებმა რა ვქნათ? მარტო ხელები რო ვართ მოხუცები. რა ვქნათ? როგორ შევინახოთ თავი? წამალი ვიყიდოთ, გადასახადი გადავიხადოთ თუ საჭმელი ჭამთ. არ ვიცი, არავინ მყავს პენსიონერი და 10 ლარი კი. მოიმატა. კი. არა, რა თქმა უნდა არა. მეტი რა ვთქვა. პენსიის მომატებაზე მელაპარაკებით. სასოციალოდ გვიგდებენ დედიკო. 10 ლარით რა უნდა გავაკეთოთ მითხარი, ჰა? იქ თუ მოემატა სამაგერო სხვა რამე გაძვირდა. კომუნალური მომსახურება როგორი ძვირი გვაქვს. რა უნდა გავაკეთოთ პენსიონერები? ხანა. ჯერ სად მოიმატა? არა. ველოდებით და გამოაცხადეს 16 წლიდან, მაგრამ უნდა მოგცენ ან მარტში, ან აპრილში, რომ აღდგომის დღესასწაულს გენაცვალე და ახალ წელს შევხვდეთ მომატებული პენსიით და არა 1 წლის შემდეგ. ისე ითქვა დღეს ეს პენსიების მომატება და ნაციონალებმა გააჟღერეს სხვათა შორის და არა ოცნების წარმომადგენლებმა. აუცილებლად უნდა მოიმატოს პენსია. თორე პენსიონერები გამოვალთ აუცილებლად ქუჩაში. აუცილებლად, იმიტომ რომ ფასები კატასტროფულად იზრდება პროდუქტებზე. პირველ რიგში პენსიონერებს უნდა ცენ პატივი. ჩვენ ამას ვიმსახურებთ. თქვენაირი ახალგაზრდა თაობები აღზარდეთ შვილო ძალიან ბევრი. და რა არის ეს პენსია? ეს პენსია გადასახადები, აი ეს ზამთარი როგორ უნდა გავიტანოთ ეხლა ჩვენ? არ ვიცით, ვერ ვთფებით. ჩვენ ტკბილეულობას ვერ ვყიდულობთ, წამლებს ვერ ვყიდულობთ, სრულფასოვნად ვერ ვიკვებებით. ეს საკითხი უნდა გადაწყდეს პირველ რიგში, აი სასწრაფო. დიახ, ძალიან გულისურით მინდა რომ მოიმატოს. არ მოიმატა? არ მოიმატა, 10 ლარი მოიმატა, 10 ლარით რა გავაკეთო? რა გავაკეთო მითხარი, საპონი ვიყიდოს, არ ეწყვნილი პური თუ ხმარილი თუ რა. დანაც მარტო პენსიონერებს სახში. ხო გინდა? და იქნება მერე გვეღირსება მაგი? იმათ პენსიები მაინც აქვს და ჩვენი ასაკის ხალხს რო არის პენსიები გვაქვს და არაფერი და საცოდავად რო ვართ სახსრობით, პურის ფული რო არა გვაქვს. იმაზე არავინ არ ფიქრობს. პენსია მოიმატა ძალიან უმნიშვნელოდ 10 ლარი. დოლარის კურსთან მიმართებაში? რა თქმა უნდა, ინფლაცია იმასაც არ უტოლდება, რაც იყო. ურება. ამას რა უჭირ? თქვენი აზრით მოიმატა თუ არა პენსია? მე არა მაქვს შვილო პენსია და არც ვიცი მოემატა თუ არა. პენსიამ სად მოიმატა შვილო, სად არის პენსია მომატებული და დაკნეინებულია ხალხი. 10 ლარი. 10 ლარი რა სამარცხვინოა, არაფერს არ მოგვიმატა. მე გათქვა. ო. პარლამენტს უცხაებს თავისი ხელფასები არ მოუმატონ, ხალხს მოუმატონ. კი, ბებო, 10 ლარი. დოლარის კურსთან მიმართებაში? მე დოლართან საქმე არა მაქვს. მე ლარებზე ცხოვრობ შვილო. 10 ლარი რა უბედურებაა? 10 ლარი ნორმალური. მაგრამ არ ყოფილი, ბებო, რა ყოფილი? აი, იმიტომ ვზივარ თანაც სერიოზულ სამსახურში, ფიზიკური ქიმიის კათედრა იყო, ქიმიური ელემენტები ვიწამლებოდით, პენსია ნორმალური, ეს არის დახმარება უბრალოდ. პენსია. არა მგონი. გამოიმატა, დენი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა, ეს 10 ლარი არაფერი აღარაა. თუ არა პენსია? არ ვიცი. არ მოიმატა შვილო, 10 ლარი რა არის არაფერი. ოჰ, 1000 ლარი. რა მოიმატა, არაფერი არ მომმატებია. 10 ლარი რა არის, გიტყობილა გინდა რა. პენსია. როდის? ეხლა? დიახ, მომატებულია 2012 წელს. დიახ, კი, როგორ არა, 10 ლარი.
დოლარის კურსთან მიმართებაში? არა. რა მოიმატა შვილო? 10 ლარი 1 კაპიკი. რაც არაფერი. მოიმატაო? სად მოიმატა არაფერი მოუმატებია ჩემთვის და მე რას ტყუის თუ ვიტყვი მოიმატა თუ არა და არ მოუმატრი არაფერს. ჯერჯერობით არა. აქამდე თუ ვიდექი ოქრო პენსიამ ვერც მივატან. როგორ მივატან აბა 3 წელი მიგლია კიდე და პენსიამ კი მაინც აღარ მიშემს სიცივეს. ვინ გვაყენებს ამახანას სიცივეს თუ და არავინ არ გვაყენებს. 12 წელი პაზემკაში ვიდექი ახლა უკვე გადაჩული ყავი გაერთმუშაობას. ხო და ამდენ ვალებში ჩავალი მიხელა გადასახალი ვერ ვიხდი 1500 როგორ გადამეხადა ამ დოლარმა რო აიწია. ვერ ვიხდი დავანებე თავი და ახანც არ მაჩერებენ სიცივეში. აბა კაია წაბლის ფულს რო აღარ გეკნება მე რო გაწირდები. ძალიან ძნელი ეს ცხოვრება. მე არ მომწონს მაგალითად რა ვიცი. სანამ თქვენთან მოვიდოდით, გამოვიკითხეთ ხალხი პენსიონერები და 90% თვლის, რომ პენსია მიუხედავად იმისა, რომ 10 ლარით გაიზარდა, მაინც არ გაზრდილა და თქვენ რას გვეტყვით? კი ბატონო, შეიძლება ნომინალში პენსია 10 ლარით გაიზარდა, თუმცა იმ პოლიტიკის შედეგად, რასაც დღევანდელი ხელისუფლება ატარებს ბოლო 3 წლის განმავლობაში, უშუალოდ პენსიონერს, რა თქმა უნდა, გაუძვირდა ცხოვრება, უშუალოდ ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით, მინდა გითხრათ, რომ დღევანდელ 150 ლარს აქვს იგივე მსყიდველობა, რაც ჰქონდა 125 ლარს. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით პენსიონერების ცხოვრება არის უფრო მეტად დამძიმებული. სწორედ აქედან გამომდინარე, ჩვენ გამოვედით ინიციატივით, რომ 2016 წელს ნაცვლად იმისა, რომ გაიზარდოს ბიუროკრატიის ხარჯები, ნაცვლად იმისა, რომ იყოს პრემიები და წახალისებები მინისტრებისთვის და სხვა ჩინოვნიკებისთვის აღნიშნული თანხა მიმართული იყოს უშუალოდ პენსიონერებისთვის, რომ 2016 წელს პენსია გაიზარდოს 50 ლარით. ამ მიმართულებით ჩვენ შევაგროვებთ მთელ საქართველოში ხელმოწერებს უშუალოდ პენსიონერებისას. ამის საშუალება დღეს არსებობს, თუ ამას არ გააკეთებს დღევანდელი ხელისუფლება 2016 წელს უკვე გააკეთებს ის ხელისუფლება, რომელიც მოვა ხელისუფლებაში.